Დავბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის სტუმრებთან ერთად ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან ქარელი, რომელიც გახლავთ რეანიმატოლოგ, ანესთეზიოლოგი და ლიზი კუჭავა, ქრონიკულ დაავადებათა მონიტორინგის ასოციაციის პრეზიდენტი. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. 21 მაისს, ანუ 2 დღეში სამედიცინო მიმართულებით კონფერენცია არის დაგეგმილი. მინდა გკითხოთ, რამდენად ტრადიციულია, ანუ ყოველწლიურია თუ არა ეს კონფერენცია, ვინ იღებს მონაწილეობას, რომ გაგვაცნოთ ჩვენ და ჩვენს ტელემაყურებელს და რა მოხსენებები იქნება წარმოდგენილი. კონფერენცია მიძღვნილი არის ბატონ ნოდარ ბაქრაძის ხსოვნისადმი, ეს იყო აკადემიკოსი, შესანიშნავი ადამიანი. მას ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის პირადად ჩვენი როგორც ექიმებად ჩამოყალიბების საქმეში. კონფერენციაში მონაწილეობას ვიღებთ ინსტიტუტის კურსდამთავრებულები, ჩვენი კოლეგები, რა თქმა უნდა, და პედაგოგ-მასწავლებლები, რომლებიც ოდესღაც გვასწავლიდნენ და რომლებმაც ასევე ძალიან დიდი კვალი დატოვეს. გამოტანილი იქნება თემები როგორც უშუალოდ მედიცინის კლინიკური სექტორიდან, ასევე თეორიული მედიცინიდან იქნება და იქნება ფარმაკოლოგიური პრეპარატების პრეზენტაციები. ძალიან საინტერესოა იმდენად, რომ საკითხები ეხება თანამედროვე მედიცინის უახლეს ასპექტებს. წარმოდგენილი იქნება ისეთი ამბები, ისეთი თემები, რომლებიც შეიძლება ჯერ კიდევ არ არის გაჟღერებული სხვაგან, ამდენად ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება. და თან უნდა გავაჟღეროთ ერთი თემა, რომ ვაპირებთ და ვაფუძნებთ ასოციაციას, რომელსაც უშუალოდ ეხება ქრონიკულ დაავადებათა მონიტორინგი და ამ დაავადებათა მონიტორინგის ჭრილში უშუალოდ მუშაობთ დემენციურ პაციენტებთან შინმოვლი სამსახურის ორგანიზებაზე. ამდენად ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო იქნება კონფერენცია, ამაზე მეტყველებს ის ადამიანები, რომლებიც იღებენ მასში მონაწილეობას, ის კომპანიები, რომლებიც გვიცხადებენ ასევე გვერდში მხარდაჭერას, რა თქმა უნდა, მათ გარეშე წარმოუდგენელი იქნებოდა ამის ორგანიზება. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო უნდა გამოვიდეს ყველაფერი. დაწონებულებად. ქავოტანთია, ორივეს თქვენ გაქვთ თქვენი მოხსენებები, რომლებითაც წარდგებით კონფერენციაზე საზოგადოების წინაშე, უშუალოდ თქვენი მოხსენების შესახებ რას გეტყვით? რა თემას მივიღებთ? მოგახსენებთ. ჩემი მოხსენება, რომელიც დავასათაურე შემდეგნაირად სამედიცინო ინსტიტუტი თბილისი, ცოდნის სავალი. და ეს სათაური არის ყველანაირად გადამეტების და გადაჭარბების გარეშე. ეს არის საკუთარ სუბიექტურ შეგრძნებებზე და მოგონებებზე დამყარებული. თუ რა მაკავშირებს ამ ინსტიტუტთან და დარწმუნებული ვარ, ყველა ჩვენს კურსდამთავრებელს იგივე გრძნობები და იგივე მოგონებები აქვს ინსტიტუტთან. ეს იყო ინსტიტუტი, ეს იყო სივრცე, რომელმაც გაუძლო აბსოლუტურად ძალიან დიდ კონკურენციას. თუნდაც თავად ალმა მატერთან, რომელიც იყო პირველი საქართველოში, როგორც არის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტი და ჩვენ ყველანი ქეთს ვეხდით მის წინაშე. და საკმაოდ მრავალი წელი ძალიან რთულ გზაზე დადიოდა ეს ინსტიტუტი, მოგახსენეთ ეს იგი კონკურენციის თვალსაზრისით და ეს იყო დევიზი ჩვენი სამედიცინო ინსტიტუტის, რომ მისი კურსდამთავრებული და სხვა შორის ინსტიტუტი და თავად რექტორი, რომელზეც ლიზი მოგახსენეთ ბატონი ნოდარ ბაქრაძე, იყურებოდა ძალიან შორს მრავალი წლის წინ მომავალში და დევიზით სწორედ აბსოლუტურად ასახავდა ბატონი ნოდარის სიტყვებს, რომელიც დღესაც კი ყველა ჩვენთან გვახსოვს და ამ დევიზით დავდივართ. ეს არის მომავალში ასე იგი შევქნათ და გავუშვათ ისეთი სტუდენტები და ისეთი სამედიცინო ინსტიტუტ დამთავრებული უკვე დიპლომირებული ექიმები, რომლებმაც უნდა გაუძლონ ისეთ რთულ კონკურენციას და აბსოლუტურად ჩამოყალიბდნენ პიროვნებად, ექიმებად. თუ არ არის ექიმი პიროვნება, ის თავის საქმეს პროფესიონალად უბრალოდ ვერ გაუძღვება. ამ თემას ვაგრძელებთ და ამას შეეხება ჩემი თემა. თორსა არ ვარ ექიმის შემთხვევაში, მე მგონი ნებისმიერ პროფესიის შემთხვევაში ჯერ პიროვნება ადამიანი და შემდგომ. ხშირად მიმეორებ და ბატონი კი ბატონო. კაპიტან ლიზი, სხვა უშუალოდ თქვენი მოხსენებაც რომ გაგვაცნოთ და იქნებ ორი სიტყვით გითხრათ სხვისი მოხსენებები. ჩემი თემა უშუალოდ შეეხება საქართველოში დემენციურ პაციენტებთან შინმოვლი სამსახურის ორგანიზების პრობლემებს. მოგეხსენებათ დაბერებად ერად მოვიაზრებით, დემოგრაფიული პრობლემა ძალიან აქტუალურია ჩვენთვის.
მიუხედავად იმისა, რა დიდი და მნიშვნელოვანი ღონისძიებები გატარდა, ერი პროგრესულად ბერდება, ამიტომაც მატულობს ასაკოვან ადამიანთა პროცენტული შემცველობა მთლიან მოსახლეობაში, რაც ბუნებრივია იწვევს ერის დაბერებასთან ერთად დემენციის განვითარების რისკის გაზდას. აი უფრო მოდით სიმართლე რეალურად ესეთი პაციენტების ზრუნვალები დაიყვანებიან ორ ძირითად ჯგუფად, ეს არის ფორმალური და არაფორმალური. როდესაც მედიცინა უკვე ვერაფერს ვეღარ აკეთებს და ძალიან ხშირად ესეთ პაციენტებთან ინტერვენციული ჩარევები უკვე გარკვეულწილად კარგავს, ან ძალიან ისეთი დოზით გამოიყენება, მოგრძალებული დოზით. დგება შინმორი სამსახურის ორგანიზების პრობლემა. და პაციენტის ოჯახის წევრები საზღვარგარეთ ისინი ასევე განიხილებიან დაზარალებულად, დგებიან პრობლემის წინაშე რა უყონ ხანდაზმულ ადამიანს, როგორ მოიქცენ მასთან მიმართებაში. თემა გარკვეულწილად სტიგმატიზირებულია, მეცაც გეტყვით, ჩვენ ამ თემაზე მუშაობის დროს შევხვდით ძალიან ბევრ ცუდ ფაქტსაც. კონკრეტულად ისეთ შემთხვევებში, როდესაც პაციენტს არ ყავდა ოჯახის წევრები, რა თქმა უნდა, მათი მოვლის საკითხი ძალიან მძიმე დადგა და სახელმწიფო იღებდა, მაგრამ დამიჯერეთ ის პაციენტები, რომლებსაც ყავთ ოჯახი, ხანდახან უარეს მდგომარეობაში არიან. რეგიონებში ამ მხრივ კიდევ უფრო რთული სიტუაციაა. ფაქტიურად აყავთ შინმოლის სამსახურის თანამშრომლები ბინაზე, რომლებიც არ არიან ორგანიზებულები, ეს არის არაპროფესიონალი კადრები, პროფესიონალების აყვანა ბევრად უფრო ძვირიჭდება. ამიტომაც ჩვენ გვინდა რომ შეიქმნას პროგრამა, რომელიც მოახერხებს არასამედიცინო კადრების გადამზადებას. ანუ სრული შემთხვევაში თქვენ ისწავლით იმას, როგორ მიაწოდოთ საკვები, როგორ იურთიერთოთ მასთან. სამწუხაროდ ეს დაავადება გრძელდება წლების განმავლობაში, სანამ არ დადგება ლეტალური გამოსავალი და მოდით ნუ ვიქნებით ტყული იმედის მქონე, გაუმჯობესება ძალიან ხშირ შემთხვევაში არ ხდება. რა თქმა უნდა, არსებობს ძალიან ბევრი ფაქტორი, რომელიც ამცირებს დაავადების მიმდინარეობას, მაგრამ შედეგი მაინც ყოველთვის ცუდია. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ პაციენტის ოჯახის წევრებს აქვთ უფლება და ჩვენ უნდა დავეხმაროთ როგორც ფსიქოლოგიური ფაქტორის თვალსაზრისით, ასევე იმით, რომ მათ უბრალოდ იცოდნენ, როგორ მოვარონ თავიანთ პაციენტებს და თავიანთ ოჯახის წევრებს. რა თქმა უნდა, იმ ფარგლებში, რომ დაცული იყოს მათი ადამიანის უფლებები. და არ უნდა ხდებოდეს სტიგმატიზაცია თემის და ეს რაღაც სირაქლემას პოზიციამ აპატიეთ ამ ტერმინს რომ მოვიყვანთ, საკითხს არ აგვარებს ნამდვილად. თემა ძალიან აქტუალურია. ყოველი მეხუთე ადამიანია აი ამ საკითხზე ცალკე ვისაუბროთ. ყოველი მეხუთე ადამიანია დაბერებადი პროგრესირებით, სავარაუდოდ 2050 წლისთვის უკვე ყოველი მეოთხე ადამიანი იქნება. იმასთან ერთად რაც უფრო ვიზდებით და ვერდებით შევდივართ ასაკში, რა თქმა უნდა, პრობლემის რისკი მატულობს. პრობლემის გადაჭრაში. პრობლემის გადაჭრა ძალიან ბევრ რაღაცაშია. პირველი ეს არის, რა თქმა უნდა, იმ წესების დაცვა, რაც გვიცავს დემენციის განვითარებისაგან, ეს არის ჯანსაღი კვება, ჯანსაღი ცხოვრების წესი, ფიზიკური აქტივობის შენარჩუნება შეძლების დაგვარა დიდასაკამდე და მე მთელი რიგი რეკომენდაციები, რომლებიც გაიცემა, მათ შორის ძალიან ბევრი სერიოზული ფაქტორი ვნახეთ, მინდათ რომ ამ მიმართულებითაც გავაღრმავოთ ცოდნა. თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც არიან რელიგიურნი და ყოველდღიურად წარმოთქვამენ ლოცვებს, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ აქ არის სუფთად რელიგიური ფაქტორი, მათი გონებრივი პოტენციალი გაცილებით დიდასაკამდე არის შენახული და გაცილებით დიდასაკამდე არის აქტიური. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანია მხარდაჭერა. ადამიანები, რომლებიც ოჯახის წევრებთან ატარებენ სიცოცხლის უკანასკნელ წუთებს, გაცილებით კარგად არიან გონებრივად და მე მგონი ფსიქოლოგიურადაც მათთვის იცით ძალიან ძნელია ვიმსჯელოთ იმაზე, თუ რას ფიქრობენ ისინი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მათ თავიანთი აზრის გამოხატვა არ შეუძლიათ. თუმცა ის პოზიტივი, რაც მათთან ურთიერთობის დროს იგრძნობა, რა თქმა უნდა, გვაძლევს იმის საბაბს ვივარაუდოთ, რომ მათ ურჩევნიათ ოჯახში გაატარონ. რა თქმა უნდა. თავშესაფარში, თუმცა ბევრი ესეთი დაწესებულება ინსტიტუციონალური ძალიან მაღალი დონის ხარისხს გვთავაზობს საქართველოს ნაკლებად, მაგრამ ოჯახის ეთნოს მაინც ვერ შეიძლება გამორიცხული, რაც არ უნდა იყოს. მე როგორც გავარკვიებ, ჩვეულებრივ პირველი პერიოდი მოდის ოჯახი ძალიან აქტიურად, მერე რატომღაც ნელდება სამწუხაროდ და ამასთან ერთად უკვე პაციენტებს იცით რა განცდა აქვთ. სანამ შემოდის ოჯახის წევრი კონტაქტში, მანამდე ურჩევნიათ იარონ და მოინახულონ. უკვე როდესაც წყდება ეს ზაფიც, რა თქმა უნდა, მათი ვიზიტები სულ უფრო მცირდება. ხო, ეს ძალიან საინტერესო დამფიქრებელია. თუ ვიცით, კიდე სხვა მოხსენებები რა იქნება, რა თემებს შეეხება? ძალიან ბევრი საინტერესო მოხსენება იქნება. აქ არის თემები ფარმაცევტული კომპანიების წარმოდგენილი, უახლესი პრეპარატების გამოყენებაზე. ზოგიერთი ჩვენი კოლეგა წარმოადგენს თემებს აი მორფოლოგიის იმიდან ბერიტაშვილის ექსპერიმენტალური ბიომედიცინის ცენტრიდან არის სუფთად სამედიცინო თემა, ბატონ გელაბესელიას მიერ წარმოდგენილი. გვაქვს თბილისის ცენტრალური საავადმყოფოს ემერჯენსის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი არის თემა ძალიან საინტერესო კარდიოგენული შოკზეა. რენტგენოლოგიურ კვლევებზე ბატონი საშა პაპიტაშვილის თემა გვაქვს ულტრაბგერით დიაგნოსტიკაზე.
სასტრაფოებზე გვაქვს ძალიან საინტერესო ჩვენი კოლეგა, რომელიც იქ მუშაობს, მენეჯმენტზე გვთავაზობს. ძალიან ბევრი საინტერესო თემაა, რა თქმა უნდა, აქვე გვინდა მოვიხსენიოთ საქველმოქმედო ფონდი AIS თემა, დასმენა დაქვეითებულ ბავშვებთან მუშაობის თავისებურებებზე, კოხლიარული აპარატის მნიშვნელობაზე მათთან გამოყენების დროს. ბევრი სხვა არის. ძალიან საინტერესო თემებია. ძალიან მრავლის მომცველი პროგრამა. კიდევ ერთხელ სად გაიმართება, როდის, რომელ საათზე? ესე იგი, ჩვენი კონფერენცია გაიმართება 21 მაისს, რეგისტრაცია იწყება 11-ის კვირას 21 მაისს, რეგისტრაცია იწყება 11-ის ნახევარზე, 11-ზე უშუალოდ კონფერენცია გახსნილად ჩაითვლება, ეს იქნება თბილისი მერიოტში. სასტუმრო მერიოტში, კი ბატონო. ერთი თუ შეიძლება აი ფორმალურ მხარის გარდა რაც დაუშვათ იმ სამედიცინო კადრებს მინდა მადლობა მოვახსენო ვინც მონაწილეობას იღებენ მინდა გამოყო გიორგი მთაწმიდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლესი სასწავლებელი რომლის თანადგომით ჩვენი კონფერენცია კონცერტის სახეს მიიღებს მუსიკალურად გაფრინდება და ძალიან საინტერესო იქნება ეს რაღაც გარკვეული სიურპრიზია შეიძლება ზოგიერთი დღეს შესაძლებლად აბსოლუტურად ეს ადაგება ზუსტად იმ ადამიანის ხსოვნას, რომლის მიმართაც რომელსაც ძალიან უყვარდა ეს ჩვენი კონფერენცია მიზნები. გალობა უყვარდა ბატონო. ძალიან უყვარდა ბატონო და ძალიან მრავალმხრივი პიროვნება იყო და ამდენად დიდი მადლობა წარმატებისთვის. დარწმუნებული ძალიან საინტერესო ჩაიგდო. დიდი მადლობა მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს თია ქარელი რეანიმატოლოგი ანესთეზიოლოგი და ლიზი კუჭავა ქრონიკულ დაავადებათა მონიტორინგის ასოციაციის პრეზიდენტი გვესაუბრებოდნენ 21 მაისს კვირას თბილისის მერიოტში დაგეგმილი სამედიცინო კონფერენციის შესახებ. ახლა უნდა შემოგთავაზოთ სიუჟეტი. თბილისის თოჯინების მუზეუმის საგამოფენო დარბაზში გუშინ 18 მაისს თოჯინების გამოფენა გაიხსნა სახელწოდებით ვაჩვენებთ უთქმელს ამ თემაზე